როგორ მოვიშოროთ თვალის გარშემო სიშავე კოსმეტიკური პროცედურების გარეშე? გამარჯობა, ეს მედის Beauty Tips-ის პირველი ეპიზოდია და თვალის გარშემო სიშავის პრობლემაზე ვსაუბრობთ. შავი წრეების მიზეზი შეიძლება გახდეს პიგმენტაცია ან ჟანგბადის ნაკლებობა სისხლში. თუ პიგმენტაციაა მიზეზი თვალის ქვეშ კანის გაჯანსაღებისთვის თქვენ შეგიძლიათ სცადოთ რეტინოიდები ან ჰიდროქინონი, მაგრამ რადგან ეს ნივთიერებები ძალიან ძლიერია და თვალის ირგვლივ კანი მგრძნობიარე, უმჯობესია ექიმის კონსულტაციის გარეშე არ გამოიყენოთ. თუ მიზეზი ჟანგბადის ნაკლებობაა სისხლში, ცივი კომპრესი ან კოფეინის შემცველი კრემები დროებით დაგეხმარებათ აღმოფხვრათ არსებული პრობლემა. თანდახან შავი წრეების მიზეზი ჩრდილების ბრალიცაა, რომლებიც თვალის არეალის ფორმამ შეიძლება შექმნას. ამ დროს შეგიძლიათ გამოიყენოთ მაკიაჟი, რომელიც სინათლეს ასახავს და თვალის ქვეშ უფრო ნათელ და მკვეთრ ეფექტს შექმნის. მთავარია დარწმუნდეთ, რომ შავი წრეები ჯანმრთელობის პრობლემების მიზეზი არ არის.